ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ინციდენტი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ორულში. კოალიციის ადგილობრივ კოორდინატორს ემზარ ცაავა სახლში არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი ზუგდიდის საპატრულო პოლიციის თანამშრომელი. ირაკლი ცაავა შეუვარდა და ირაკის მუქარით ქართული ოცნების დატოვება მოსთხოვა. ცაავები ბიძაშვილები არიან ემზარ ცაავა მომხდართან დაკავშირებით სამართალ და მსავ ორგანოებს გამოძიებისთვის წუხელ მიმართა. ხოლკი კოალიციის ოფისში ამ თემაზე პრესკონფერენცია გაიმართება. ჩაკეტილი ხარში ვისხედით პერესპერ იარაღი მაგიდაზე ედო ბატონო ჩემო შემდეგ ავარდა მხეცივით ეს მაგიდა გადმოაბრუნა ეს იარაღი ხელზე დაიღრა არ არისო გამორიცხული რა აი ეს იარაღი სულზე რომ მიგადო წარმოიდგინეთ 2 საათი თხილნარში რა ჩემ საკუთარ სახლში ვიმალებოდი და მესმოდა ხმაური და საშინელება და ბავშვები რა ზრო დაიხოცებოდნენ რა მოხდებოდა ქალის კივილი ბავშვების ყოველი საკუთარი ოჯახი ხარ. ხარა ისე შემოვიდა თვალი იყო და რატო ხარ ამ პარტიაში და რა ვიცი მე რა სასწაულად იქცეოდა. რატო შედიხარ ამ პარტიაზე? რად გინდა მომაგიო და სიტყვის შემოწმებას ნასომღას უთხოვს. საჯარო მომხელების პირადი შემადგენლობა დაკავებულია მხოლოდ იმის, რომ წარადგინონ თავიანთი ახლონაცისავების სიები, რომლებიც მას აუცილებლად ხმა უნდა მისცენ ნაციონალურ მოძრაობას.